და რა გითხრათ, არ ვიცი, ახლა ავალთ და ჩვენ წავალთ. ხო, ასე კი. რა თქმა უნდა, ზებრაზე გადავდივართ, როცა თქმა ვერ დაგვეჯახოს. არ მინდა, უფრო წადი ესე. ბარბარე წადი. ახლა მე. ახლა მე. ორივე. ჯერ მე, ჯერ. всё, ახლა ერთად. და ჩვენ მე მგონი ჩვენ უკან უნდა ავიდეთ, ჯობია. ამის პროპელერებს შეხედე. თქვენ შემდეგ ქალბატონებო. მადლობა. ვაიმე რომ მაშინ აი ამის იცი, ვიღაც კაცი ჩაითრა და ხო, ვიღაც კაცი ჩაითრა წინ ვედგა, თორე აქედან კი არ ჩაგითრავს შიგნიდან. ვიცი, მაგრამ მაინც და პირველი ფრენაა ჩვენთვის, ზოგადად უფრენოსთან შეხება პირველია. ძალიან მაგარია. ჩემთვის არა. ამისთვის არა, ეს ბელგიის შვილია. To see, please make sure that you place your all small carry-on items, including handbags, backpacks and utility bags, underneath the seat in front of you and on the ground. ჩამოვედით, სად ჩამოვედით? სად ჩამოვედით? საღებავში. როგორი იყო? დაჯდომა ძალიან კარგი, მაგრამ აფენის პირველი ორი წამი იყო ცოტა არ ვიცი როგორ გადმოგვცე, მაგრამ როცა იმგზავრებთ, ვიგდებით. ჩვეულებრივი ტაჭკა. მოკარგებო. რაღაც ყრალის მინდა და იმედი საბერძნეთის არაა. ოკეი. კადრში ვერ გატევ. მოკლედ, ჩვენ გამოვედით. ბეჭდები ჩაგვირტვეს, არაფერი შეგვიმოწმეს, იმიტომ რომ სახეზე გვცნობენ უკვე. მე არ იციან რომ ჩვენ შენ კი არა ბიჭო, მე რომ ძალიან ბელგიელი და ძალიან ევროპელი, ხო, ეს ძალიან ბელგიელი არის. ბელგია რო წაიკითხეს, იქვე ჩაგვირტვეს ვერავე ბეჭდები, არც საბუთები მოგვთხოვეს, არც არაფერი. იგრძნეს. გუშინაც ვიყავით ზღვაზე. გუშინ წინ ვიყავით ათენი მოლში. ხო, რადგან პირველად ვიყავი ათენი მოლში, კამერა აღარ წავიღე. და რა არის? კამერა აღარ წავიღე და უბრალოდ დასათვალიერებლად ის ვქენი რა, შემოვიარეთ. გუშინ ბურთი ვიყიდეთ. სანაპიროზე რამდენიმე ერთი რვა კაცი ვნახეთ ქართველები. ვალიბოლს ვთამაშობით ეგრეთ წოდებულს. სამი ხაზი ხოა მეტროს, სამი ხაზი. ერთი ხაზი ძალიან ის არის მახინჯი. ეს მეორე ხაზი გუშინ სადაც ვიყავით. ეს ძალიან კაია, მომწონს, ლამაზია. და ერთი ხაზი არ მინახავს საერთოდ. იმიტომ რომ არ მოგვიწია იქით წასვლა, აეროპორტისკენ მიდის ეს და ჩვენ არ გვიწევს მანდ გადაკვეთა. ამას გადავიხდით. და აქედან მოგვცემს. რატო ორ იყიდნენ, მაინც არავინ არ დგას და ერთად გავალთ. ვიდეოს მაინც არ ვიღებდეთ ხო? ჭკვიანი უფრო რა. აქ ერთს ჩამოგვიგდო. მეორე ჩამომაგდო, მესამეც ჩამომაგდო, ნიშანი მოგვცა. არა, ნიშანი არ მომეცია. ერთ ცალი ახლა უნდა ჩამოგდო, საიდ იღე შენ? ხურდა? რა ხურდა, ვართ გადავიხადე, წამოდი. ასე რა. აუ, წამოდი რა ერთ წამსად. აჰა, ეს გამართა. აჰა, ამას რაღაც ხარვეზი აქვს, ვერ გადის. ჩვეულებრივი ტიპური ტურისტია. აზზე არ არიან, რა უნდა გააკეთონ? არ გააღებს, ხო, წინა არ გააღო. ადი. და გაატარე. არ მინდა რას ხედი თქვენ მან. დაუჯდელი ერთმანეთს. გამერა გირიეთი, გამერა. Ja, ja. Ναι, κλείστε να πάει στην της Παναγίας. როგორც Τι, τι βγάζει ρε γάμο το. ალბათ არ გადამიღო, არ ვიცი რა. ახლა გამოვედით. აი აქ გადავლეთ. საოცარი გადასავლები არის, წყალი არ მოდის ფაქტიურად. უკვე არის 7 საათი დაახლოებით. ხო და ახლა წავალთ სადმე რესტორანში დავსდებით შევჭამთ. აქედან რითი წავალთ, ალბათ გაინტერესებთ, სავარაუდოდ თან ავტობუსით წავალთ A2-ით. ან კიდე ტრამვაით წავალთ 7 ნომრით. წავედი კარგად. ქართველები არიან მართლა ძალიან ბევრი. წეღან ავტობუსში ჩავედი გადასაღებად. ვიღაც ბერძენი კარენი მეჩხვრეობოდა. და ქართველები ისწრენ თურმე უკან და ჩემისა შეეშვიო თავის საქმეს აკეთებს, შენ ვინ გიღებს საერთოდ რა გასაღები შენ ხარო, იმენა იგივე ვერ პარკებო. მეთქი გაიხარეთ ქალბატონო. თეხს შექვს პენჭი, ამოიცლის და გავაგრძელებთ გზას. ამას ჩავასმენინებ. არც კი გაბედო. მომე, აბა გავსინჯოთ ქენდი. ეს კეთილ გვინდა და კაია. ეს ბუდკა არის პატარა. ძალიან კაია. საოცარია. რა გაკამეში? რა გაგრა 1 ევრო? მე რა ვიცი. ხო რა მოგცა? ორიანი, ერთიანი, 50-იანი და 20-იანი. ნა. ევრო და რაღაც. სად მეთქი? ახლა მივდივართ. არა. ბარბარე. იცი სად მივდივართ? რა. მამასიტაში. ტაკო უნდა ვჭამოთ. ტაკო? რა თუ არა, აი ისე იმან გაიაროს ერთი. საბერძნეთში რა უნდა გასინჯო თუ არა მექსიკური სამზარეულო და ჩვენც პირდაპირ დავადექით. რა შუაში? მექსიკური სამზარეულო. ვაიმე ეს ჩვენ მივდივართ მამასიტაში მექსიკურ რესტორანში, რომელიც მდებარეობს სინტაგმის მოედნის მოპირდაპირე მხარეს. გუშინ ვიყავით სხვათა შორის. იქ რა ქვია? ზღვის პროდუქტების რესტორანში. რა გავსინჯე? კრაბის სალათი გავსინჯე, ორაგულის სტეიკი გავსინჯე, კიდე რა გავსინჯე? ჰამანცკები გავსინჯე, მისტერ ბინი რო ჭამს ასე. მაგ ვიდეოს დათოს მივაწვდი და რა თქმა უნდა ჩავსვავთ. ბარბარეს წელიც მე შევჭამე, რადგან ფუ ახლა თქვა მიხვდებოდით რომ არ შეჭამა. შევჭამე, ხელი კონსისტენცია. მშვენიერია, ჩემ თავს რო ხედავ ძალიან მიხარია, ნახე რა მაგარია. რა? შორის გუშინ ვიყავით თუ გუშინ წინ გამოსულები აქეთ ქუჩაზე და ის უნდა გვეჭამა, რა ქვია, პიტა, ბერძნული პიტა, რაღაც მსგავსი. და ქართველი შეგვხვდა რესტორანში. და სასმელების ფული არ გადაგვახდევინა ამას არ გამოგართმევდითო, მაგრამო კამერები გვიყურებს და ეგრე ვერ ვიზავთო. ძალიან გაგვიხარდა, ძალიან. მე ჩანგალი არ მაქვს? რავი, აიღე და გექნება. დორიტოს ჩიფსებია სხვა მე მგონი და დანა ჩანგლით უნდა შეჭამო ჩიფსი? ძალიან არ მიყვარს, მაგრამ საკმაოდ გემრიელია. აი ძალიან გემრიელია. მე ამ ჩიფსებს აქვე აკეთებენ. მე მეგონა რომ დორიტოს ჩიფსები გვქონდათ ნაკეთი მაღაზიაში. არა. ახლა ველოდებით ტაკოებს. ეხლა შენ ის გავსინჯო. ბოლოს არ. ზევიდან პომიდორი აქვს? ზუსტად ესეთი არის ამერიკულ სამხედრო საჭმელში ლობიოთი. პომიდორი აქვს? ეს ზევიდან წითელი. ძალიან. ჩემსაც წითელი პომიდორი აქვს? არ ვიცი. Like, I don't think the body is like awesome. არა. Okay, so ძალიან მომწონს. მაგრამ yeah, but like the ახლა რაღაცნაირად გემოშემყა. გემრიელია. Play ალბათ. With the queso, melted queso, and the cheese a little bit. ალბათ იმიტომ რომ პირველად ვსინჯავ და სხვები ხო არ ვიცი როგორია. სხვა რესტორნებში რა. 10-დან 5 დავუწერ. ახლა დავასრულეთ კვება. საკმაოდ გემრიელად მივირთვით, მაგრამ მაინც რადგან პირველი იყო მექსიკური სამზარეულო ზოგადად და ესეც ყველაფერი პირველად გავსინჯე. 10-დან 6-ზე მეტს ვერ დავუწერ. ბარბარეს Starbucks-ი აქვს ერთი ყავა ჩასაბარებელი და გაველით და ცივ ყავას მიყიდის, სანამ დაიკეტება. კი, დრო გვაქვს. ვიცი რომ მიყიდი, ერთ ყავას მიყიდის ცივს, ერთ დონატსაც მიყიდის, სულ ესა მამასიტადან გემშვიდობებით და გავაგრძელებთ სხვა ადგილებიდან. ფოტოების გადაღებას შევყევი და ვიდეო შართვა დამავიწყდა.. ავიდეთ მთაზე, საიდანაც გადმოვხედავთ მთლიან ქალაქს და აკროპოლისაც ზევიდან დავინახავთ. 40 გრადუსი სიცხეა. რაც არ უნდა გასაოცარი იყოს, მაგრამ საერთოდ არ ცხელა, არ ვიცი ეს როგორ შეინარჩუნეს ასეთი კარგი ტემპერატურა. ნამდვილად საუცხოოა. იქ დაბლა რა არის? იქ? მობილურში ვნახავ, ხო, ოღონდ არ დავცურდებ ფრთხილად, ძალიან სრიალებს. ახლა ჩვენ წავედით ფილიპ ოპანეს მთაზე. ხო? ფილოპაპოს მთაზე, რა ფილიპ ოპანო, საიდან მოვიტანე. და ზევიდან გადმოხედავთ აკროპოლისს. ხო და რო ავალთ და გავწყდებით წელში, შემდეგ ჩაგერთვებით. ფილიპოპოს ნო. ეს კელია როგორც ჩანს. ვაუ! ეს უნდა ნახოთ! საოცარია. საოცარია. ძალიან კაია. მომწონს. იქით ზღვა ჩანს, ნახეთ. შორს დავაკვირდებით. აი, მოდი ერთ ფოტოს გადავიღებ. ჩემი სამი გინალი კამერით. და დავეშვებით ქვევით. მე ნახე ეს ქუჩა რა მაგრები შედის, ეს ორი ქუჩა. ეს მომეწონა ძალიან. აი აქეთ რო შედის და აქეთ რო შედის. ეს არის ბოლოს წინის წინა დღე, კვირაა, რომელიღაცა ივლისი. ამის გარდა ორი დღე დაგვრჩა. 27 ივლისი. 27 ივლისი ყოფილა დღეს. ახლა დილით ზღვაზე ვიყავით. დღეს გავიდა ზუსტად 100 დღე. და ზღვაზე ხო ვიყავით და ეხლა? და ეხლა მივდივართ ისევ სინტაგმაზე. როგორც იცით, სინტაგმაზე გარშემო ბევრი რაღაცეები არის რა. თუ არ იცით, გეტყვით. პრობლემ მზის საათი. ტვინი შეჭამეს ამ ჭრიჭინებმა, რასაც ქვია, იმენა გაბურღეს. კიდევ კაი ჩვენ ქუჩაზე არ არიან. აი აქეთ მხარეს სკვერებში და რაღაცეებში. გაძალებდი ფოტოს გადაღებას? არა და ჩვეულებრივ სახე მქონდა, ასეთ სერიოზული. აუ, ეს ძალიან მომწონს. ეს ნახე რა მაგარია, მაღლა ახედილმა იარეთ. მე ვაფუჭებ ხეც. ხეც მხოლოდ ვალამაზებ. რამე საინტერესოს ვნახავთ, მაგალითად, აი ამას. შიგნით ვენახია თუ რაღაც. ვენახი არა, რა თქმა უნდა, ისაა რა. ვენახია ბიჭო. ხო, ვაზები ყოფილა. მაშინ ფოტოს გადავიღებთ. ვერ დავინახებ არა? კუები დაცულავენ. კუები. კუ არ დაგიწერია თანკესით? რა? აუ, კუ მყავს დაჭერილი სამჯერ ანკესით. არ შეიძლება. შენ პირადად კუზე უნდა თევზაობდი, ბარბარე? არ მაგ და ამას მგონა მოკვდა. მოკლედ, ტრედები და ბატები გაერთიანდნენ. ხო და შეთანხმდნენ, რომ ერთი გუბიდან დავლიოთ წყალიო. არ დადებენ მაგას ხო იცი? რატო არ დავდებთ? რა, რა მერე რა? აქ არიან ტურისტები. ხო და ბატი დაიშვე და ძმაკაცი. და გადაწყვეტა. არა, ბატი და მტრედი. ხო იმის დროს. ისინი ძალიან კარგები არიან, აი უკან ეგრე. ვინ? ორნი, რო გამოდიან იქიდან. ვინ რას კითხება? აი დიდი რო, აი როგორ ბატია თუ ვაიმე რას გვაქვს? მეძრევა ბატარეა. რომელი? მოდი დავაკვირდეთ, იმედია არ შემოგვაფრინდება. მამა მოდის. მამა მოდის. გადმოვიბარებ. აქ ჩავუჭრათ ახლა, სხვა გზა არ არის, ეს გზა მინდა რომ გავიარო. აუ მორჩნენ. არ გამოგვევიდა ჩაჭრა. ისევ სინტაგმა და ისევ ქართული ლაპარაკი მესმის, რაღაც ღადაობა არისო. ყველგან არის იმენა, აი იმენა, აი იმენა არ არის. ყველგან არის საერთოდ. როგორც აღმოჩნდა ათევროვანი ბალეტკები, საერთოდ არ აღმოჩნდა ხარისხიანები. ერთ წამს კამერა გავწმინდო. შენ მაყიდინე. ეხლა მე უნდა მივიდე პოლიციელებთან. აი იქ რო დგანან. მაგ პოლიციელებთან მივალ და ვკითხავ. Hey Mr. Policeman. მოჰამედ სალაჰს გავხარო, ლივერპულის ფეხბურთელია. აუ, ეგვიპტელი. არავის შეუდარები ვარ და პოლიციელი მეუბნება. არა. პარლამენტის გარშემო ყოველ დღე ეგრე არისო. უბრალოდ ისო, რა ქვია. არ არიან. სიფრთხილის ვარიანტშიო, მაგრამ რა ხდებაო მაგ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე განლაგებულები არიანო. ესე თქვეს? ხო, ესე თქვეს. და ძალიან საყვარელი პოლიციელი იყო ესეთი. საიდან ხართ და რაღაც მასთები, კი. სხვათა შორის, ხო, მოჰამედ სალაჰს, რავი, მოჰამედ სალაჰ ვას მეძახის და მეთქი რა, მეთქი და არ მაგრამ კაცი. ძალიან გავხარ მოჰამედ სალაჰსო. ელა კაცი. ალბათ მის გამო მითხრა და წითელი ზედა რომ მაცვია. წამი ამდენად არ იქნები ესე. დღეისათვის სულ ეს იყო. აბა, ჰე და აბა, ჰო.